მაგათ მოტყუებულები რამდენი ხანია უკვე არც ვიცი წყალი აქ თუ რაღა ვერაფერი არჩიკოზე და პაატაზე არჩიკოზე და პაატაზე ვისაუბრებთ ვენეცვალეთ ისინი იძახიან დაკავებულები იყვნენ ფორსე 5 აპრილს ხო 5 აპრილს იყვნენ დაკავებულები შეფარდებული აქვს ეგრეთ წოდებული წინასწარი პატრიობა გაზდის 5 ივნის ანუ 5 ივნის ჩვენ დღესაც დავაყენეთ არჩიკოს და პაატას გათავისუფლების საკითხი ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ორი ადამიანი იქნება გათავისუფლებული კონკრეტულად დღეს როდის იქნება ამას ახლა შეგვიძლია პრაქტიკა არ არის ანანაი აბარ აზადეთ ხართ რა შეგიძლია რა უნდა გააკეთოთ ჩვენ იმაზე დავდივართ რომ ეს ადამიანები ამ ადამიანები იმაზე დადიან რომ ბიზნესი განავითარონ ორგანიზაციებთან ვისაუბროთ მაგზე პრობლემები არ შეძლოთ შეუძლიათ რომ იმ დროს მოეთხოვათ რომელიმე ჩემ ძმის ან мама ჩემის ხელნაწერი წერილი ან დარეკვა მოეთხოვათ ან რამე არანაირი ესეთი რამები არ მოუთხოვიათ მოკეთ ამაზე ფიქრობ კი არა დარწმუნებული ვარ რომ არავის არ აინტერესებს ჩემი ძმა და мама ჩემის ამბავი ჩვენ ასევე ვისაუბრეთ мамаშვილი როგავების გათავისუფლების საკითხზე დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა კლავაც დაადასტურეს რომ ისინი იმყოფებიან ეგრეთ წოდებულ წინასწარ პატიმრობაში მათ განაცხადეს რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი ცენტრალური მთავრობა გააგრძელებს მუშაობას რომ ეს ორი ადამიანი უმოკლეს ვადაში იქნას გათავისუფლებული